მოძრაობა ეროვნულებმა ვეტერან ავიატორთა კავშირთან ერთად საქართველოს პრეზიდენტის მიერ კოპიტნარის აეროპორტში გაკეთებული განცხადება გააპროტესტა. ვეტერანი მფრინავის თენგიზ მელიქიძის განმარტებით ბოინგს, რომელიც 150 მგზავრს იტევს საათში 2500 ლიტრი ავიასაწვავი სჭირდება. ქუთაისიდან უკრაინამდე კი 5 ტონა საწვავი იქნება საჭირო. საწვავის ღირებულებას აფრენა დაფრენის, მეტეომომსახურების, ნავიგაციისა და სხვა მომსახურების ხარჯებიც ემატება. შესაბამისად პრეზიდენტის მიერ დასახელებული 22 ევრო აბსურდული თანხა. ვეტერანმა პილოტებმა ის სიმცირეზეც გაამახვილეს ყურადღება და აღნიშნეს, რომ 30-წლიანი სამსახურისთვის მათ სახელმწიფო მხოლოდ 135 ლარს უხდის, მაშინ როცა ყოფილი საბჭოთა კავშირის სხვა ქვეყნებში მსგავსი დამსახურებისთვის პენსია გაცილებით მეტია. აქ არის მომსახურება, აქ არის აერონავიგაცია, მეტეოროლოგია, აქ არის ექიმი, ნუ რომელი ყველა რაც არსებობს კანონი ავიაციაში. ა რუსებმა იციან ნებევაეთ მელოჩი ავიაცია. წრილმანი არ არსებობს ავიაციაში. პროფესიონალებმა კიდევ ერთხელ ამხილეს სიცრუეში საქართველოს მთავრობა, რომელიც თავიდან ბოლომდე პიარზე აგებს თავის მოქმედებას. ამავე დროს ჩვენ ვისაუბრეთ და ჩვენ გვაქვს დამამტკიცებელი საბუთები იმისა, რომ საქართველოში ავიაცია და კერძოდ ავიაციის უსაფრთხოება არის სავალო ვითარებაში.